საღამშნობის საბატონო დავით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ბატონო დავით, უკვე შეგვიძლია შევაფასოთ, მე მგონი შევაჯამოთ ის ორი კვირა პროტესტის, რომელიც დაიწყო 20 ივნისის ღამის შემდეგ, მე-14 დღეა უკვე აქციის მონაწილეები ითხოვენ ერთსა და იმავეს. როგორ განვითარდა და რა სახე მიიღო პროტესტმა ამ დღეების განმავლობაში თქვენი აზრით? მოგესალმებით, პროტესტი რასაც მოყვა, პროტესტი მოყვა აქ ბატონი რუსი დეპუტატის, რომელიც მონაწილეობდა საპარლამენტო ასამბლეაში, ბატონი კაულილოვის ჩამოსვლას, არამედ პარლამენტში მისვლას და პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ჩასვლას, რაც მიყავდა რაღაც იქ პარლამენტის სტომათა დარბაზში, ეს რაღაც საპარლამენტო მართლმადიდებელი ქვეყნების საპარლამენტო შორის ასამბლეის რაღაც სტომა. Ну, ამან გამოიწვია სრულიად სამართლიანად აღშფოთება დელეკატული საზოგადოების, როგორც ახალგაზრდების, ისე ყველა ასაკის ადამიანის, და მას მოყვა დიდი პროტესტი. Ну, პრინციპში თავიდან ეს პროტესტი იყო უფრო აი პირველ დღეც საკუთრებით, მაინც უფრო იკავური პოლიტიკური ოპოზიციის მიერ ხელმძღვანელ, ასე ვთქვათ, ლიდერობით წარიმართა, იმიტომ რომ მათათეხეს ხმაური, მათ ისინი მათ მოსდეს ეს ფაქტი, ასე ვთქვათ, გავცელეს ეს ფაქტი და მათ მოახდინეს ამით მობილიზება საზოგადოების. თუმცა ის რომ იმ ღამის დარბევის შემდეგ, რომელიც საერთოდ კაცთა ყოველგვარ საზურებს და გადაიზარდა პრაქტიკულად ანგარიშორებაში და ადამიანებზე ნადირობაში, ამან მიიღო უკვე წმინდა სამოქალაქო პროტესტის სახე, თუმცა ყველა პოლიტიკური პარტიები და თელეპოლიტიკური ოპოზიცია პრაქტიკულად უერთდება მომიტინგებთან მოთხოვნას, მიიღო ასეთი პერმანენტული აქციების ხასიათი, ჩამოყალიბდა მოთხოვნები და ანუ ეს აქციები იყო საკმაოდ მრავალრიცხოვანი და საკუთრივი. Тя хаусовна, კითხოთ 20 ივნისის ღამის შესახებ უფრო მეტი დეტალი, როგორ გახსენდებათ, როგორ აღიქვამთ თქვენ ამ პროცესებს და რას დაარქმევდით იმ ღამის განვითარებულ მოვლენას, თქვენ ყველა პროცესს აღგზავნებოდით და რა დაინახა ქართულმა საზოგადოებამ? Тя ხა. Ну, ха, პრინციპში იყო საპროტესტო აქცია, იქ იყო ჯგუფი, რომელიც ნამდვილად იყო ეგ ლაპარაკი და გაჟრელდა ეს რომ აბა იქნებ ხომ არ შევსულიყავით რაღაც შიშველი ხელებით პარლამენტში და რაღაც ასეთი ის რატყვაებით. მე სხვადასხვაის მაშინვე, როდესაც ითქვა ამის თაობაზე, მე მაშინ ყოფილიყავდი ტელეკომპანია კავკასიაში გადაცემაში და სწორედ ამ გავრილოვის თაობაზე ვსაუბრობდი და მაშინვე განაცხადე მე რესურსი ბრუქსელებში დავწერე რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება და დაუშვებელია საერთოდ ახლა ყოველგვარი მცდელობა პარლამენტში შესვლისა. იქ ნამდვილად იყო რაღაცა ჯგუფები, რომლებიც ამას ცდილობდნენ, ეს იყო დაახლოებით 100-200 კაცი მაქსიმუმი, ამდენიც არა, მე მგონი 100-ს არ იქნებოდა. აქ სხვა პრობლემა იყო, იცით, იმიტომ რომ დანარჩენის ათასობით ადამიანი, ვინც პრინციპში მოყვა შემდეგში დარბევაში, ის საერთოდ არ მონაწილეობდნენ და არ ფიქრობდნენ იქ არსად შესვლაზე და არსად შეჭრაზე. აქ უცნაური ის იყო, რომ თვითონ პოლიციის კორდონი, რაც იყო პარლამენტთან, იყო წინ, ზეგი აი ზედ კიბეებთან ახლოს, თუ თქვენ ანახიგებს პარლამენტის შენობა ახლიდან. იქ არის საკმაოდ დიდი აი ეტყვენ ალაყაფის ჭიშკარია, საკმაოდ რკინის, თავისუფლად შეიძლება ის ხანაა ვერ შეყვალ იქ. იმ ხრიდან სადაც მიტინგი მიდის, ხანაირად შეჭრა იმ შენობას თუ ეს ჭიშკარი არ გაიარე, არის შეუძლებელი ელემენტარული, სხვა შესაძლებელი არ არის და ძალიან თავისუფლად შეეძრვით პოლიცია საერთოდ დაეღენებია ეს კორდონი, ის კაჭირა როგორ ჩაიკეტა და დამთავრდებოდა, ვერ შევიდოდა და ფიზიკურად ვერ ავიღა. იმას თუ რაღაცა სპეციალური ეგრეთ წოდებული სვარკას მოიდანდნენ და იმით გახერხავდნენ, რაღაცა გაადნობდნენ ჭიშკარს, თორე იქ შესვლა შეუძლებელი იყო. ამიტომ თავისუფალ პოლიციის ქმედებაც იყო არაპროფესიონალური, პირველ ჯემერივით რო იდგენი გადაეღობენ და იქ ხდებოდა სწორედ რაღაც შეხლა შემოხლა. თუმცა ამ შეხლა შემოხლას ნამდვილად არ მიუღია ის სახე, რომ რაღაცა სერიოზული საფრთხედამ მდგარიყო მართლა პარლამენტში შეჭრისა. თქონდა პოლიციას შეეძლო იმ ხალხის წინააღმდეგ, ვინც იქ პოლიციას ურთამდა და პოლიციის წინააღმდეგ რაღაც ძალასმარობდა, ძალის გამოყენება, ამის მას სრული ლეგიტიმური უფლება ჰქონდა, მაგრამ ის რაც მოხდა, ეს გაცდა ყველას და ყველაფერს. დიახ, თქვენ Facebook გვერდზეც გამოიხმაროთ მიმდინარე მოვლენებს, არაერთი პარალელიც იყო განხილული, ერთ-ერთი იყო ვარდების რევოლუციის საკითხი, როდესაც აი პარლამენტის შეჭრის საკითხზე ბევრი საუბრობდა აი ამ პარალელზე. დიახ, აი თქვენ რას უპასუხებდით მათ? სრულიად განსხვავებული რეალობაა პარლამენტში. ჯერ ერთი აქედან არა, ასე მიტინგი და ყოფილა შეჭრა, იქ შევიდნენ დეპუტატები და მას მიიღო მასე, დეპუტატები იქ იყო, თან ძალიან კონკრეტული მიზანი, როგორც ვითხრეთ, მაშინ იყო
პარლამენტის ახალი არჩეული პარლამენტის, რომელიც იყო გაყალბებული არჩევნებით არჩეული, მისი უფლებამოსილების ცნობის საკითხი. ანუ იდგა ახალი ამ გაყალბებული არჩევნების შედეგად არჩეული პარლამენტი გახდებოდა თუ არა ლეგიტიმური, თუ ის გახდებოდა ლეგიტიმური, ანუ თუ მოესწრებოდა კენტის ხრა, ну, машин ცოტა გაცილებით რთული იქნებოდა ხელისუფლების შექმნა. კორუმის შედგენის საკითხი იყო მაგ პერიოდში. იქ იყო კორუმის შედგენის საკითხი, თავიდან არ იყო კორუმი, მე შევსოდეს კორუმი და სწორედ ამის მერე იქ ჩათვლი საჭირო და იქებ შევიდა და ჩავშავოთ ცნობ. ამ სიტუაციაში, როცა ჩვენ გაცხდებოდა 20 წარმოს თავში იქ არ ხდებოდა, არანაირი აზრი შესვლას არ ჰქონდა. ჯერერთ იქიდან რო შევიდო და სხვათა დარბაზში, იქიდან მაქსიმუმ შესულიყო ეზოში, სადაც იდგა ბევრი სპეცრაზ. როგორც გითხარით, ეზოში შესვლა შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ დიდი ჭიშკარია, იქა კინის კაი ძალიან სერიოზული რისკი შეუძლია ნახოს. უბრალოდ არ არის სხვა შესასვლელი, იქ ვერ შეხვალ იქ სხვა. ვერანაირად საკმარისი ამ ჭიშკარით ჩაკეტვა, აი მოჭედა ამ დავით. ამ ღამის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, რომ გადამდგარიყო პარლამენტის თავმჯდომარე და ჩვენ უკვე машин, როდესაც ჩამცხრალი იყო, ასე რომ ვთქვათ, დამთავრებული იყო ოპერაცია, машин ნახეთ ეს ნაბიჯი. როგორ ფიქრობთ, რატომ არ გადადგა პროტესტის გამწვავებამდე და აი ამ ვითარების დადგომამდე პარლამენტის თავმჯდომარე თუ კი მოგვიანებით მაინც ნახეთ რომ დათმო მან თანამდებობა? მე მგონი არ პარლამენტის თავმჯდომარე თვითონ არ გადამდგარა, ზოგადად გადააყენეთ და საერთოდ ცნობილი ფორმით მოხდა ეს. თვითონ არც უთქვამს არაფერი გამოიყვანეს და დაიღენა ქალაც გვერდი თორემ პარტიის გენერალურმა დივანმა და თქვა რომ აი ბატონი გომახიძე გადადგა. ბატონი გომახიძე არ მოუღია ხმას, საერთოდ ბაქნია თავიდა დავიდე მე და გამშვიდობა. ესე იგი ასე იყო. ანუ ეს პრაქტიკულად იქნა გადაღენებული. მე ვფიქრობ რა თქმა უნდა თავიდან ვეც რომ მოხდარიყო პირველი რეაგირება ასე რომ მოხოლოდა და გადამდგარიყო პარლამენტის თავმჯდომარე საკმაოდ სერიოზულად ცხრებოდა ის ნებადღელობა რაც იყო იმოციონისის ღამეს იქნებოდა. იმიტომ რომ ეს იქნებოდა ადეკვატ თური პასუხი ჩემს აზრით პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომა იმ სანამ მოხდებოდა ის უბედურება რაც მოხდა იმ ღამეს. მაგრამ შემდგომში ამას უკვე ეს უკვე არავითარი ეს გინდა გადამდგარიყო, გინდა არის ეს უკვე შიშით გამოწეული, ანუ მიტინგმა მიიღო სერიოზული ხასიათი, საკმაოდ მრავალრიცხოვანი ხასიათი, ბევრი ადამიანი ჩაერთო და ბევრი ახალგაზრდა ჩაერთო და მე ვიტყოდი ასე რაღაცეებს ჩაეცხოთ იქ გაჩერდონ შემოგწირეს ჯერეს კომახიძეს. საზოგადოება შეცირეთ. თუმცა მარა თქონდა ვერ გააჩერა და ამის ამას მოყვა მერე ჩემს აზრით ძალიან სერიოზული დათმობა ხელისუფლების მხრიდან ეს იყო ამ მიტინგის და სამოქალაქო მოძრაობის დიდი მონაპოვარი კერძოდ პროპორციული არჩევნების დაპირება და ეს დაპირება იმედია შესრულდება. ნუ და ჩეთი ასევე იყო დაპირებული და გაკეთდა ეს მეტნაკლებად რომ ყველა დაკავებული იმ ღამით ვინც 300 მეტი ადამიანი დააკავეს. სპადაჟოის იმ 300 ეს 300 ადამიანი არ არის ადამიანები პარლამენტს უწევდნენ. აქედან 290 მაინც არ არის ასეთი. ამიტომ რატო დააკავეს და მათ შორის ისეთი ხალხი ეგიდაკლე ყვადაგიანი კოკაკი გურაძე რომელიც არასამთავრობო სექტორში მუშაობენ ძალიან კარგად ვიცნობთ ყველა და არანაირი აგრესიული ეს ადამიანები არ გამოიჩევიან არ ზოგადად და არც იმ ღამეს მაგრამ დიახ, აი ამ ყველაფერზე ბატონო დავით მართვალ გუნდს ჰქონდა თავისი მოსაზრება და ეს მოსაზრება და ეს პოზიცია არ იცვლებოდა რომ ეს იყო პარლამენტში შეჭრის მცდელობა, სახელმწიფო გადატრიალება, ასევე საფრთხელო მერიც ქვეყანას არიდა გიორგი გახარიამ და ასე შემდეგ. ეს შეფასებები რომ განვიხილოთ და ეს ნარატივი რის მოსაზრებით გადატრიალებოდა ქვეყანაში შე ამ შეფასებების სერიოზულად განხილვა არის ცოტა რთული. აი გურანდოჩაშვილს აქ კარგი ნათქვამი მიერთხელ, საერთოდ არისო ისეთი რაღაც თეზისები, რომელიც სერიოზულად განხილვა არ შეიძლება. უბრალოდ შეუძლებელია, ხა შენც გამოჩნდები რაღაც იდიოტურ მდგომარეობაში. ნუ მაგალითად აი ესეთი დუშეთის ფლოტი უძლიერესია მსოფლიოში. ხა განვიხილოთ არის თუ არა დუშეთის ფლოტი მსოფლიოში უძლიერესი. ნუ უაზრობა ხო? რა სახელმწიფო გადატრიალებას შეიძლება იყოს ლაპარაკი? სტაციონარს არ არის. თავს იჭრის როცა ოფიციალური პირი ამას ხადებს და თემს სოფლიოს აგებინებს ეს ხო არის ეხა აკრო ამბობს ვიღაც ამას პრემიერ-მინისტრო ამბობს და პარტიის ნელარული მდივანი და მინისტრები და ასეთი თან დეპუტატები რო ამბობენ ეს ნიშნავს რომ საერთაშორისო დონეზეც გადის ხო ესა და სირცხვილია მართლა ხა მიტინგს იქვია სირცხვილია და სხვა რაღაცის გამარი ეს სირცხვილია ჩემს აზრით რომ თავს იჭრის ელემენტარულად საქართველოს ხელისუფლება ისეთ უაზრობას რაზეირად შეიძლება სახელმწიფო გადატრიალება მომხდარიყო 50 კაცის მცდელობას პარლამენტში შეხცევს. აი ამას პასუხი არავის არ აქვს და შემდგომ რაც გაკეთდა და ჩაითვალა რატომღაც კახარიას პრიუსში რომ
იქ ვინც თვალი რა ადამიანს აქვს თვალაზიანებული, არც ერთი არის შეხედულ ისეთ რა ადამიანი იმადგან ვინც არ შეჭრეს ლამობდა. 34 ჟურნალისტისგან დაზიანება მიღებული. არც ერთი მათგანი არ არის ვინც შეჭრეს ლამობდა. ვინც ასრულებდნენ თავიანთ პროფესიულ მოვალეობას. ხოდა 34 ჟურნალისტი რო დაშავდება, 8 ადამიანი რო დაკარგავს, თვალ მათ შორის ერთი რა უამრავი ახალგაზრდა ადამიანები არის ომის ვეტერანი აფხაზეთის კობა ლეთოდიანი, რომელიც ერთი თვალი სოხუმში დაკარგა ომის დროს და მეორე აგერამთხარ ხელისუფლებამდე ახლა ისრაელშია წასული დაყვანილი და ცდილობენ შეუნარჩუნონ როგორმე და არ დავრავდეს სრულად. აი ასეთ სიტუაციაში ვარ. მოკლედ ეს ის ადამიანები რომ უკანიდგენ, იქ ტინკი ამდგა, უკანიდგენ და დამიზნებით თავში ესრულეს წვლილი. დიახ, ბატონო, გარდა ამ ფაქტებისა, რაც იხილა საზოგადოებამ, კიდევ მეორე ფაქტორიც არის, პროტესტის ორგანიზატორები მაქსიმალურად ცდილობდნენ იმას, რომ გვერდით თქვათ ოპოზიციური ლიდერები არ დაეყენებინათ. თქვენი აზრით, რატომ, რა არის ამის მიზეზი, რადგან თავად ხელისუფლებაც ხშირად ამბობდა ოფიციალურ განცხადებებში, რომ სწორედ აი ოპოზიციური პარტიების ლიდერების მიერ არის ეს პროცესი მართული და იქ საერთოდ არ არიან ლეგიტიმ მოქალაქეები, რომლებიც უბრალოდ გამოვიდნენ იმისთვის, რომ მათ თითოეულმა საკუთარ თავზე მიიღეს ის ვითარება, რასაც ნიშნავს ოკუპანტი ქვეყნის დუმის წევრის დაჯენა საკუთარ პარლამენტში. აი ამას გასუპასუხებთ. ეს ისე ამბობენ თითქოს ის დუმის წევრი მე ჩამოყვანე იქ. თვითონ ჩამოიყვანეს, თვითონ ჩასვეს. იქა პროტოკოლის მიხედვით ასე ხდებოდა, წინასწარი ყოს ყველაფერი ცნობილი და უბრალოდ ძინე არელოდენ ამ რეაქციას. არელოდენ, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებაში სამწუხაროდ იქ ვინც არის ზევი და ვინც გადაწყვეტილებებს ღებულობს, არანაირი სახელმწიფოებრიობის, ქართული სახელმწიფოებრიობის განცდა ემოციით დონე ისინი ვერ არჩენ ამ ატრიბუტიკას, რამ ხელა მნიშვნელობა არის და ის რომ ახალგაზრდობაში, რომელიც დაიბადა დამოუკიდებელ საქართველოში და მათ მეტი პატივისცემა აქვთ, მეტი ასე ვთქვათ სენსიტიურობა აქვთ ასეთი ატრიბუტიკის მიმართ, უბრალოდ ვერ გათვალის ისინი არელოდენ ამას. რა შეიძლება იმას ვეხა პოლიტიკური ლიდერებს, რა იქ მეორე ყველა პოლიტიკური ლიდერია მეც გამოვედი მიტინგზე სიტყვით და ჩვენი პარტიის წევრებიც და სხვა პარტიის წევრებიც გამოდიან, მაგრამ სამყვანები ჩვენ არავა, ჩვენ არ მიყვავს იქ ასე ვთქვათ ეს მიტინგი, ეს არის სამოქალაქო საზოგადოების ახალგაზრდა ინიციატივა ჯგუფია, რომელიც არის საკმაოდ ესეთი მრავალფეროვანი შემადგენლობის, ვინ ვიცი პოლიტიკური ვისადმია პოლიტიკური სიმპათია იქ საკმაოდ ჭრელი სიტუაცია ამხრივ, თვითონ არ არიან ეს ადამიანები პარტიის წევრები და საერთოდ ასეთი კამპიო პარტიული პრეფერენციები. თუმცა ბატონო დავით, პოლიტიკოსებიც იქ მონაწილეობენ, რა თქმა უნდა, როგორც რიგითი მონაწილეები, როგორც რიგითი გამომსვლელები და არა დღის წესრიგის შემდგენები. ხელისუფლების პოზიციას რაც შეიძლება, თქვენ ბრძანეთ, რომ ისინი ამბობენ, რომ აი პოლიტიკოსები აი ყოლი ეს რაღაც გულუფლებს. ეხლა ჩვენ ხელისუფლებას ზამს ერთად დავთვალოთ, შეიძლება ხელისუფლება საფს აი როგორც ოსტატ ბენდერი რო 12 წამში ჩადრაკს უთამაშობს და ერთი სულ არ ოიცი ზე 2-4 მარტო და მეტი არაფერი. ჩვენ ხელისუფლება იცის აი ზე 2-4, ეს ზე 2-4 არის ის რომ ყველაფერს უკან დგას ნაციონალური მოძრაობა, ყველაფერს აკეთებს ნაციონალური მოძრაობა და ყველაფერს ატრიალებს დედამიწას და ამის და რა ვიცი მე ამინდის ცვლილებებსაც ის რომ ნაციონალური მოძრაობა სხვა არაფერი არა. სხვაზე, სხვა ინტერპრეტაცია ხელისუფლებისგან, რაც არ უნდა მოხდეს ამ ქვეყანაზე. ყველა არ არსებობს მათი მხრიდან, აკაც არ არის გასაკვირი, რომ ყველა მრავლდება ეს ნაციონალურ მოძრაობას მიუხედავად იმისა, რომ ეს ასე უბრალოდ არ არის და სულიად სხვა ადამიანები არიან იქ, ასე ვთქვათ, ორგანიზატორები. თუმცა ამ სხვა ადამიანების მიმართ და როგორც თქვენ აღნიშნეთ, არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლების მიმართ პროტესტის პირველივე დღიდან მიმდინარეობს ძალიან აქტიური საინფორმაციო ომი, რომელიც ასე ყოველდღურად უფრო და უფრო ძლიერდება. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს საინფორმაციო ომი ძალიან გავს რუსეთის პროპაგანდას, იგივე მაგალითად ტროლების გამოყენება, კალბი, Facebook აკაუნტები და ასე შემდეგ. ხომ არ ფიქრობთ, რომ ნაცნობი მეთოდებია საკმაოდ გასაგებია მასშტაბებში, საიდანაც არის, რა თქმა უნდა, ერთი-ერთი არის ესა, რომ ძალიან შეიძლება იყოს აი სუნდაბლური და საზღარი კამპანია დაწერილი, თუმცა ვერც ვერ დააკლებენ. ახლა მე შეიძლება იყოს თქვის ყოველას ვიცნობ იქ დიდი ხნის ნაცნობობა არაპარტიული და პოლიტიკური, არამედ უბრალოდ როგორც ახალგაზრდებს Facebook-იდან აქტიურ ახალგაზრდებს ვიცნობ ამ მაგაქსის მონაწილეებს, ის არის როგორც გითხარით, სულია სხვადასხვა პოლიტიკური სიმპათიები აქვს ამ ადამიანებს, მაგრამ ყველას უყვარს თავის ქვეყანა, ყველა არის სამოქალაქო ესეთი აქტიური ადამიანი, პოზიციის მქონე ადამიანი და ახლა იქ გამაკარაშვილზე რაც დაწერენ, შოთა დიღმელაშვილზე ან სხვებზე, ვერაფერს ამით მათ ვერ დააკლებენ და ვინც ნორმალური ადამიანია და ვისაც საღიმგებლობა უნდა აქვს,
იმისთვის ეს კამპანია და სტალახის როლად ეს რაღაცა ოტელების და ტროლების და ადაზუბედურების მობილიზება მხოლოდ აი პულის რევის და მეცდილებას თორია ვერ ფიქრობს. თქვენ საუბრზე ასაწყიში ასე რა. დიახ, ასე რა. ჩაც ყველგან ნაცები ელამდება იმათ ვერ უშველით. დიახ, თქვენ ასევე ახსენეთ პროპორციული სისტემის შესახებ, ეს იყო ერთ-ერთი მოთხოვნა, რომელიც ასევე თქვა პოლიტიკურმა, ასე ვთქვათ, მართლმა პარტიამ, რომ აუცილებლად 2020 წელს ჩატარდება პროპორციული წესით. გვაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება, რას მოუტანს პროპორციული სისტემა ამ შემთხვევაში ჩვენ ქვეყანას, რა რეალობა დადგება საქართველოში და აუცილებელი ასევე ისიც კითხოთ, ნაციონალური მოძრაობა სრული შემადგენლობით არ დაეთანხმა ამ აღნიშნულ საკითხს და შეიძლება თუ არა ქართული ოცნება, რომ საკითხის მსჯელობა ის ირგვლივ მაგიდასთან თითქმის ყველა ოპოზიციური პარტიის პარტია დასვას და იმ შედეგამდე მივიდეს, რაც რეალურად ის დაპირდა ამ მრჩევალს. ჯერ ერთი კარგი და მე ალბათ ნაციონალური მოძრაობის ნაცვლად ალბათ ამ დავლაპარაკობდი, მაგრამ პრინციპში პერადერათაც ვიცი, თვითონ ნაციონალური მოძრაობა როგორც პარტია თანახმა, როგორც უნარჩი არათუ თანახმა ჩვენ ერთიეთ ქონდა ყველა ოპოზიციურ პარტიას ქონდა პროპორციული არჩევნების მოთხოვნა, მაგრამ არ მოსწონდათ უბარიერო, არა დავასრულებ. უბარიერო არ მოსწონდათ პირველი რეაქცია მიშელ სააკაშვილის ამ პარტიის რეალური ლიდერი და ზოგადად იყო ძალიან ნეგატიური, მას არავინ არ დავეთანხმეთ ჩვენ სხვა ოპოზიციური პარტიებით და ვფიქრობ მის პარტიაშიც ეს პირველი რეაქციის შემდეგ სიტუაცია არის შეცვლილი და ასე თუ ისე მე არ გამიგია იმის მერე რომ ვინმე ეთქვა აი იმ ვარიანტს რაც შემოთავაზებულია რაიმე ნეგატიური ასოციაციური მოძრაობიდან არც სხვა პარტიიდან. პრინციპში ჩვენთვის ყველა ოპოზიციური რესპუბლიკური პარტიის პოზიცია შემიძლია გითხრათ, ჩვენ ყველა შევიმუშავეთ მათ შორის ნაციონალური მოძრაობას მოაწერა ამ დოკუმენტს ხელი მიმართვე ერთიანი ოპოზიციური პარტიების ყველა ოპოზიციური პარტია პრაქტიკულად გაერთიანებული პროდასავლური და არაპროდასავლურიც კი რომელიც პოზიცია არის ასეთი კი ნო პროპორციული არჩევნები იყოს იყოს უბლოკო ბლოკების აკრძალვა მაგ ერთ-ერთი მუხლი და ნულოვანი ბარიერი ანუ ბარიერის გარეშე იყოს პარტიებისთვის და თუ ბლოკები იქნება დაშვებული მაშინ ბლოკებისთვის იყო 3%. აი ასეთი წინადადება ერთიანი ოპოზიციური ფლანგიდან. თუმცა ამას ან გაიზიარებს ხელისუფლება, ან არ გაიზიარებს, ხო? ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში პროპორციული არჩევნების მომხრე ვიქნებით. მათ შორის თუ დაუშვათ და ნუ ხელისუფლება ძალიან გაჯიქდა და არისტოკრატია მაშინ დავბიქტებით ალბათ ეხა ჩაშლით ჩვენ არ ჩავშლით ამ ამბავს. ეს იმდენად დიდი მიღწევაა და ისეთ სერიოზული გარღვევა ქართული პოლიტიკური სპექტრში რომ და საერთოდ ქართული პოლიტიკურ ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამის შეცვლის. თქვენ მე მომიხსენიეთ დასაწყისში აკრო ჩართვის წინ როგორც პოლიტოლოგი შეიძლება ითქვას ახლა მე მოქმედი პოლიტიკოსიც ვარ, მაგრამ ნუ პოლიტოლოგიც ვარ იმ გაგებით რომ მაქვს აკადემიურ წრეებში ასე ვთქვათ ლექციებს კითხულობ ამ თემებზე და შეიძლება კითხოთ არსებობს ძველი მეცნიერული თეორიები იმის დაყობაზე რომ საარჩევნო სისტემა როგორ განაპირობებს თვითონ პოლიტიკური პარტიულ ლაშქრს. ანუ მაჟორიტარული სისტემა უწყობს უფრო ორ პარტიულობას, ორი პარტიის გამოკვეთას, ორ პოლუსიანობას და პროპორციული სისტემა ხელს უწყობს მრავალ პარტიულობას. საერთოდ ფრანგი პოლიტოლოგია ჯუერჟეს ის კანონიც არის რომ აი როგორ აყალიბებს მაჟორიტარული არჩევნები ორ პოლუსიანობას და პროპორციული არჩევნები სრულად ეს პრინციპში მრავალ პარტიულობას უწყობს ხელს, უწყობს ხელს მეორე სხვადასხვა ინტერესის ჯგუფის ჩამოყალიბებას უფრო დაბალანსებულ სიტუაციას და იმ შემთხვევაში არ არის რომ ევროპის ქვეყნების აბსოლუტურ უმრავლესობაში თითოეულს გამოკლებით იქაც უფრო ტრადიციის ამბავია თქვა ანეთი ტრადიციული და ხო ძალიან დიდი ხანია მაჟორიტარული არჩევნებია, თუმცა იქაც ფიქრობენ რომ უკვე ეს ვერასახავს იმ რეალობას რაც ბრიტანეთშია, მაგალითად იგივე ეს ბრექსიტთან დაკავშირებით, სწორედ აი ერთ-ერთი მომენტი ეს იყო რომ გამოეპარათ რაღაც განწყობები, იმიტომ რომ არ აისახებოდა ეს საარჩევნო სისტემის გამო პარლამენტში. პროპორციული არჩევნების დიდი უპირატესობა ის არის რომ ის უფრო ადეკვატურად ასახავს პოლიტიკურ ძალთა განლაგებას ქვეყანაში. ეს რა უნდა ძალიან შეცვლის. ახლა ჩვენ არ ვითარება გვაქვს. ჩვენ გვაქვს ვითარება, როდესაც ქართულ ოცნებას აქვს იმდენი მანდატი, რომ პრაქტიკულად ფლობს 2/3-ზე მეტს და ასეთ უპირატესობა მას არ აქვს საზოგადოებაში. ანუ ის არ ასახავს საზოგადოების იმ დაცვას, რაც არსებობს რეალურად.
ეს არის ჩვენები რა თქმა უნდა 2020 საჩვენებით. ამ სურათს ბუნებრივია შეცვლა, გაჩნდება საჭიროება მეტი კოალიციურობის, მეტი თანამშრომლობის, მეტი ურთიერთობის, რაც პოლიტიკურ კულტურას ხოლო დაამარცხებს. პოლიტიკური კულტურა ძირითადად გვამარიობს იმაში, რომ ეს სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები, რომელსაც მაინცდამაინც შეიძლება გუნზე ერთმანეთი არ ეხატებოდეს, უნდა ისწავლონ ერთმანეთთან ურთიერთობა და თანამშრომლობა. პროპორციული არჩევნები ამისთვის ძალიან კარგი საშუალებაა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და გვესაუბრეთ ამ თემების შესახებ, უპასუხეთ ჩვენს კითხვებს. დავით ზურაბიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა.